მითების ნგრევით მინდა რომ დავიწყოთ ჩვენი ინტერვიუ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებით ქართული ღვინო და ქართული ღვინის სექტორი თუ ჩამოიშლება. არავითარ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პირიქით დღეს მაგალითად ჩვენი ერთ მოსახლეზე მთლიანში და პროდუქტი შეადგენს დაახლოებით $800-200 და თუ კი ასე ვთქვათ დიდარი ქვეყნების მაჩვენებელი მსოფლიო ბანკის მიერ დადგენილი ეს ნიშნული უნდა იყოს დაახლოებით $12,000-მდე, ჩემი აზრით სრულიად რეალურია, რომ ამ ნიშნულს ჩვენ მივახციოთ ძალიან მალე, როგორც კი გავხდებით ევროკავშირის წევრები. ჩვენი გაყიდვები არაფრით არ შეფერხდება, თუ ისევ რუსეთმა ამის გამო არ შემოიღო რაიმე ტიპის შეზღუდვები, რაც ვიცით, რომ ამ ბაზარს ახასიათებს როგორც ეკონომიკური, ასევე პოლიტიკური რისკები და ჩვენ ეს გამოვიარეთ 2006 წელს პირველი ემბარგოს და მერე კიდე იყო თორსტები 2013 წელს რამოდენიმე თვით შეფერხდა ეგრეთ წოდებული გავრილობის ხამის შემდეგ ქართულ ღვინოს შეექმნა გარკვეული პრობლემები. ამას ოდნავ მოგვიანებით დავაბრუნდებით თქვენი ნებართვით. რუსეთის ბაზარი რადგან ვახსენეთ 2024 წელს ქართული ღვინის ექსპორტის 66% მოდიოდა რუსეთის ბაზარზე. როგორი მაჩვენებელი არის ეს? ჩემთვის ეს სახიფათო მაჩვენებელია, იმიტომ რომ ესე ჭარბად არის დამოკიდებული ერთ ბაზარზე და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ამ ბაზარს ისტორიულად უკავშირდება ეკონომიკური და პოლიტიკური რისკები. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა რაღაც ნაბიჯები გადავდგოთ, რომ რუსეთში ნაკლები ღვინო გავყიდოთ. იყიდებოდეს ის ღვინო და თუნდაც იყოს მზარდი გაყიდვები რუსეთში, ამას არავინ არ ეწინააღმდეგება. მაგრამ ჩვენ უნდა შევძლოთ ჩვენი ვექტორი, ასე ვთქვათ, ფოკუსისა, შევცვალოთ და გადავიტანოთ მსოფლიოს იმ დახვეწილ ბაზრებზე, რომლებიც წამოადგენენ მსოფლიოს მეღვინეობის ყველაზე იმპორტის ყველაზე მსხვილ ბაზრებს. დღეს მსოფლიოში არსებობს, ასე ვთქვათ, რეიტინგი, რომელია მსოფლიოში 10 ყველაზე მსხვილი ქვეყანა. და მინდა გითხრათ, რომ რუსეთი იქ არ შედის, რუსეთი არის მე-11. რუსეთში მოგების მარჟა იმდენად მაღალია, რომ ის აკომპენსირებს იმ რისკებს პოლიტიკურს, მათ შორის და ეკონომიკურს, რაც თქვენ თქვით, რაც შეიძლება სრულიად სპონტანურად მოულოდნელად დადგეს და ბიზნესი, ვთქვათ, ვერც მოემზადოს ამ რისკებისთვის, ხო? დღეს თუ არცები ქართული ღვინის საშუალო ფასი შეადგენს დაახლოებით $2.2 ლიტრზე, რაც იმის მანიშნებელია, რომ არ შეიძლება ამ ფასში ზოგადად გქონდეს ჩადებული იმხელა მარჟები, რომ აკომპენსირებდეს ამხელა რისკს. ამ გადმოსახედიდან 2012-2013 წლებში ამ ბაზრის გახსნა შეცდომა იყო? გახსნა იყო ცალსახად პოზიტიური მოვლენა, თუმცა თუ როგორ შევთავაზებდით ჩვენ თავს ამ ბაზარს, როგორ დავბრუნდებოდით, ეს უკვე სხვა მოხერხებულობის ამბავია. ანუ ჩვენ ალბათ უნდა დავბრუნებულიყავით შედარებით უფრო მაღალ საფასო კატეგორიაში. ჩვენ გქონდა ერთგვარი ინიციატივები მაშინ მახსოვს სახელმწიფოსთვის თუ რა ბერკეტები შეიძლებოდა შემოგვეღო იმისათვის, რომ ეს ჭარბი დამოკიდებულება არ მიეღწია იმ სახიფათო ზღვარს, მაგალითად რა ზღვარზეც არის ეხლა, ხო? ბიზნესის პასუხისმგებლობა არის ეს? ეს ორივე მხარეს არის ეს პასუხისმგებლობა, როგორც ბიზნესს ჭირდება ერთგვარი თვითრეგულაცია და თვითდისციპლინა და ასევე სახელმწიფოსაც შეიძლება შემოიღო გარკვეული, როგორ გითხრათ, ინსტრუმენტები, ფილტრები, ბერკეტები იმისთვის, რომ მეწარმეები არ აყოლოდნენ ამ დიდ ცვლილებას, როგორც არის მზარდი მოთხოვნა რუსეთის ბაზრიდან. რა შეიძლებოდა ასეთი ფილტრი ყოფილიყო?
ეს შეიძლება ყოფილიყო მაგალითად პირველი ხარისხის კონტროლის კუთხით უფრო კაცრი კონტროლი თითოეული გადატვირთული პროდუქციისა. ეს შეიძლება ყოფილიყო გადახდის პირობებზე მოთხოვნა, რომ რუსეთთან არსებული ბიზნეს ტრანზაქციები მაგალითად ყოფილიყო მხოლოდ წინასწარ გადახდით. ეს შეიძლება ყოფილიყო მინიმალური ფასის დაწესებით. და მეორე მხრივ ეს შეიძლება ყოფილიყო უფრო გაზრდილი ბიუჯეტები ქართული ღვინის პოპულარიზაციისა იმ მიზნობრივ ბაზრებზე, სადაც არის დიდი მოთხოვნა. მარტივად რომ ვთქვათ იმ ათეულზე, ვთქვათ DST-ის ქვეყნების ნაცვლად. ხო, მარტივად რომ ვთქვათ იმ პოპ-ად ბაზარზე, რომლებიც ითვლებიან ყველაზე ღვინის ყველაზე მსხვილ ბაზრებად. სამართლიანი იქნებოდა ეგ მიდგომა? რატო არ იქნებოდა სამართლიანი, როდესაც შენ დარგს ეხმარები მოახდინოს თავისი, ასე ვთქვათ, ერეპროფილება უფრო მდგრად და განვითარებად ბაზრებზე და როდესაც შენ ეხმარები, რომ ადგილი დაიმკვიდროს ისეთ სტაბილურ ბაზრებზე, როგორც არის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, გერმანია და ასე შემდეგ ის ბაზრები, რომლებზეც ჩამოთვალე, სადაც მწყვიდელობითი უნარიც უფრო მაღალია, მაღალ საფასე კატეგორიის ღვინოებზეც მოთხოვნა უფრო მაღალია, საშუალო ფასიც უფრო მაღალი იქნებოდა და მოგების მარჟებიც უფრო მაღალი იქნებოდა. DCFTA იმუშავა? კი, რა თქმა უნდა, იმუშავა. ორი მხრივ იმუშავა, იმიტომ რომ ჩვენ მთელ რიგ ნედლეულს დამხმარე მასალებს ჩვენ დარგისთვის ვყიდულობთ ევროპის ქვეყნებიდან და რა თქმა უნდა ეს შემოდის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების მეშვეობით და ჩვენ სარგებლობთ შეღავათებით. ასევე როგორც კი ამუშავდა ეს შეთანხმება, ჩვენ მახსოვს იმდროინდელ ჩვენ დასავლელ პარტნიორებს შევატყობინეთ და მათ ეს სიხარული თაღიქოს, ხო, ნუ მაშინ შეიძლება ისე ფართოდ არ ვიყავით ევროპაში გაშლები როგორც დღეს, მაგრამ აი მახსოვს ბალტიის პირელებს გაუხარდათ, პოლონელებს გაუხარდათ და ნებისმიერ დასავლეთ ევროპის თუ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანას, როდესაც იგებს, რომ ჩვენ შორის არსებობს ეს შეთანხმება, რა თქმა უნდა, მათ мотиваცია ესდება. აი პრაქტიკულ მაგალითზე, ვთქვათ, აი თქვენი ბიზნესის მაგალითზე, შეგიძლიათ რომ აგვიხსნათ, აი რა ძალისხმევა არის საჭირო იმისთვის, რომ ახალ ბაზარზე გახვიდე? უნდა ვთქვათ, რომ ზოგადად ქართული ღვინის ცნობადობა მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. ვიდრე ეს იყო დავუშვათ 15 წლის წინ, ხო, ან თუნდაც 10 წლის წინ და ამისთვის ბევრი რამ გააკეთა დარგმა, ამისთვის ბევრი რამ გააკეთა ღვინის ეროვნულმა სააგენტომაც. აქ მნიშვნელოვანია, რომ არა მარტო რეგიონი გახდეს პოპულარული, არამედ რეგიონის წარდგენა გახდეს როგორც ადგილის, რომელსაც შეუძლია აწარმოოს მაღალი კატეგორიის ღვინოები. გასაგებია, რომ ჩვენ ყველამ გაგვიცნო, რომ ჩვენ გვაქვს 8000 წლიანი ისტორია და ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა. გასაგებია, რომ ჩვენ 500-ზე მეტი ჯიში გვაქვს ენდემური და ესე ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ რო ეს უწყვეტი ისტორია გვაქვს, ისტორიის თვალსაზრისით ამაზე საუბარი ძალიან საინტერესოა, მაგრამ მნიშვნელოვანია ის თუ რას წარმოადგენს დღეს, რა კატეგორიის ღვინოებს აწარმოებთ დღეს და აქცენტის გაკეთება დღეს სოფლიოში მზარდი ტენდენცია არის, ასე ვთქვათ, ჭაჭას დაყინებული ღვინოების ჩვენ რას უძახით, ქვევრის ღვინოებს და მინდა გითხრათ, რომ სოფლიოს თითქმის ბევრ უწინავე ქვეყნის პრემიალურ რესტორანში შეხვდებით უკვე კატეგორიას ჭაჭას დაყინებული ღვინოების და იქ შეიძლება საქართველოს ვერ შეხვდეთ. იქ შეიძლება შეხვდეთ ღვინოს სლოვენიიდან, ავსტრიიდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან, მაგრამ საქართველოს არ იყოს. რატომ? იმიტომ რომ ამაზე გაცილებით უფრო მეტი ბიუჯეტები უნდა იხარჯებოდეს
და მეტი აქტივობები უნდა ხდებოდეს. პრაქტიკულად მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ის მარკეტინგული ბიუჯეტი, რომელიც გამოიყოფა ქართული ღვინის პოპულარიზაციისთვის, კარგია, მაგრამ ძალიან შორს არის იმ ბიუჯეტისგან, რომელიც აუცილებელია, რომ აი რას თქვენ თქვით, რომ ბაზარზე ქვეყანამ შეაღწიოს, ადგილი დაიმკვიდროს და მერე მიაღწიოს წარმოადგენას. ჩვენ ძალიან რთული არის გაკეთება ცალკეული კომპანიის მაგალითზე, მაგრამ შესაძლებელია. ხო, ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ავირჩიეთ ფოკუსად რამდენიმე ესეთი ღვინის განვითარებული ბაზარი და პირველ რიგში ჩვენ სამიზნე ბაზრად ავირჩიეთ დიდი ბრიტანეთი და ვიხოთ იმისა, რომ ჩვენი შესაძლებლობები შეზღუდულია, იმიტომ რომ ჩვენ ერთი კომერციული კომპანია ვარ, ჩვენი ძალიან დიდ წარმატებას მივაღწიეთ, მაგალითად ჩარშან ბრიტანეთში ქონდა და 70%-ზე მეტი ზრდა ქონდა და ჩემი აზრით დარწმუნებული ვარ, დღეს თბილღვინო არის ყველაზე გაყიდვადი ღვინო დიდ ბრიტანეთში და ამის გაგრძელებას ვაპირებ. გილოცავთ. საქართველოს საელჩოები აი ამ ქვეყნებში გეხმარებიან თუ არა, არიან თუ არა ხაზზე თქვენთან? ადრეგაცილებით რომ მეტად იყვნენ ჩართულები, თუმცა ეხლაც საელჩოები ვისთანაც არ მიმართავს გამოხმაურებიან, დაგხმარებიან კორეის მაგალითზე, ძალიან გვერდში დაგდგომიან ჩვენ საელჩო გერმანიის მაგალითზე, ბრიტანეთის მაგალითზე, ამიტომ გვაქვს ეგ ძალიან კარგი მაგალითები. კი ბატონო, ზარმაცია ღვინის სექტორი? არა, რა თქმა უნდა, ღვინის წარმოებას საკმაოდ დიდი შრომა ჭირდება და მაგ სიტყვას ვერ გამოვიყენებდი. თუმცა ადვილი ბაზარი არ არის მისთვის რუსეთის ბაზარი? კი, ეს როგორ გითხრათ, ბუნებრივი რეაქცია. ტრადიციული ბაზრები ეს არის ის ბაზრები, სადაც ქართული ღვინო ისტორიულად იცნობდნენ და ერთის მხრივ იქ მუშაობა კომფორტულია, მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ იქ მოღვაწეობას აქვს თავისი ფასი. იქ ძალიან რთულია შენ თავი დაიმკვიდრო პრემიალური ღვინის კატეგორიაში, იმიტომ რომ იმ ბაზრებზე იყიდება პრემიალური ღვინოები, თუმცა ძალიან ძნელად იღებენ ქართულ ღვინოს მაგ ლიგაში. არსებობს მეორე მხარე მსოფლიოს ღვინის ბაზრებისა, რომელშიც თუ შეაღწიე და თუ დაახარჯე საკმარისი ძალისხმევა, თუ შენი პოზიციონირება მოახდინე როგორც მსოფლიო დონის ღვინო. აი პარადოქსი იმაშია, რომ თითქოს შენ შეგიძლია მათ შესთავაზო კარგი ღვინო, კარგ ფასად, იმ ბაზრებზე ეგ სეგმენტი იმდენად გაჯერებულია, რომ დიდ მოთამაშეს, ანუ იქაურ დიდ იმპორტიორს, დისტრიბუტორს არც უღირს, რომ ეხლა ახალი პორტფელში გაიჩინოს, ასე ვთქვათ, ახალი რეგიონი, რომლის გამო იქ ბაზარზე თავის კონკურენტებთან მოუწევს ჭიდაობა და იმისთვის უფრო იოლია რომ შენ დაითანხმო რომ ჩაჯდენ ის პორტფელში უფრო პრემიალური ღვინით, რომელიც იქნება მაღალ საფასო სეგმენტში, იმიტომ რომ თან ისტორიაც ხელს გიწყობს, შენ მარკეტინგული სამშობლო ხარისხიც ხელს გიწყობს. ჩვენ გვაქვს ეს როგორ გითხრათ, ორი დიდი მარგალიტი თანამედროვე მეღვინეობაში, გარდა იმ ისტორიისა, ეს არის რომ ჩვენ დღეს ვაწარმოებთ ქვევრის ღვინოებს, განსაკუთრებით თეთრ ღვინოებს, რომელსაც ჩემი აზრით ჭაჭაზე მსოფლიოს ჭაჭაზე დაყენებული ღვინოებიდან საქართველოს საუკეთესო ნიმუშებს აწარმოებს და ეს მეორე არის წითელ ღვინოებში ეს საფერავის ყურძიჯიში, რომელსაც აქვს უზარმაზარი პოტენციალი და ძალიან როგორ გითხრათ, მაღალი ენერგიის ღვინოები იქნება საფერავის. ჯამურად რომ შევხედოთ, ღარიბია დღეს ღვინის სექტორი. ჩვენ ვხედავთ, რომ ბოლო 15 წლის მანძილზე მთლიანი ექსპორტი და მთლიანი წარმოება იზრდება. ეხლა ჩავხედე წამოსვლის წლის სტატისტიკას და 2012 წელს მთლიანი ექსპორტი შეადგენდა დაახლოებით $80 მილიონ. შარშან შეადგინა 270 მილიონზე მეტი.
ანუ ვერ ვიტყვით, რომ დინამიკა ნეგატიურია, ხო? შეიძლება ითქვას გაუთხრა. თუ ყიდდა 12 წლის წინ 20 მილიონ ვოტს, ეხლა ყიდით დაახლოებით 120 მილიონ ვოტს. უბრალოდ კითხვა ისმის სად ვყიდით და რამდენად ვყიდით და რამდენად პერსპექტიულია ამ მიმართულებით განვითარება. სუბსიდიას რა როლი აქვს? სუბსიდია ჩვენ უნდა აღვიქვათ როგორც დროებითი საშუალება, როდესაც ადამიანი ხდება ავად, მან უნდა მიიღოს წარმატება, რომ გამოჯანმრთელდეს. ყველაზე რთული ეგ არის საქართველოში. მაგრამ თუ ადამიანი ამ წამალს იღებს ბოლო 15 წლის განმავლობაში და მაინც სჭირდება ამ წამლის მიღება, ჩვენ კითხვა უნდა დავუსვათ ჩვენ თავს, რომ ან არასწორ წამალს ვიღებთ, ან კურნალობის მეთოდია არასწორი. დღეს თუ სუბსიდიაზე იხარჯება 120 მილიონი და ღვინის პოპულარიზაციაზე 16 მილიონი, ხვდებით, გამხელა რესურსია იმისა, რომ სუბსიდია რო გავანახევროთ მომავალ წელს, ჩვენ შეგვიძლია ის განახევრებული თუ დაუმატეთ პოპულარიზაციას, რამხელა რესურსი იქნება იმისთვის, რომ ჩვენ გავხსნათ უზარმაზარი ვეილი შესაძლებლობების იმ ბაზრებზე, სადაც ფასობს პრემიალური ღვინოები. ჩვენ შარშან წინო დავიწყეთ პირველი ნაბიჯების გადადგმა დიდ ბრიტანეთში. ბრიტანეთში უფრო დიდი ხნის გაყიდვების ისტორია გვაქვს, მაგრამ როდესაც სერიოზულად მოვეკიდეთ, ასე ვთქვათ, ამ ბაზარზე ადგილის დამკვიდრებას, ჩავატარეთ კვლევა და აღმოაჩინეთ, რომ ღვინის მოყვარულთან მხოლოდ 2%-ს აქვს გასინჯული ქართული ღვინო წარმოიდგინეთ. თუმცა 90%-ზე მეტი გამოკითხულთა მზად არის სიახლეებისთვის. და 50%-ზე მეც ჰქონდა მხოლოდ პოზიტიური, თუ არ გაუსინჯება სმენია საქართველოზე და ჰქონდა პოზიტიური განწყობა. ამიტომ დავინახეთ, რომ იქ არის დიდი შესაძლებლობა. ანუ ქვეყნის იმიჯი მნიშვნელოვანია. კი, ქვეყნის იმიჯი მნიშვნელოვანია. აი დღეს როგორც იგუგლება საქართველოს მოგწონთ? მე მირჩევნია, რომ საქართველოს ასოცირდებოდეს ღვინოსთან, სტუმარმასპინძლობასთან, კარგ სამზარეულოსთან და არა დესტაბილიზაციასთან, კრიზისთან და არეულობასთან. დღევანდელი იმიჯი ხელს გიშლით, თქვათ, ამ ყოველდღიურად ამ ბიზნესის წარმოებაში. ამას რა თქმა უნდა, მე აქვს დიდი ენერგია. ვერ ვიტყვი, რომ ეს ყველა რაიმენაირად ხელს გვიწყობს. და მაგიტომაც ვთვლით, რომ რაც შეიძლება მალე უნდა მოიძებნოს გამოსავლები ამ კრიზისიდან. ერთსაც დავაზუსტებ, თუ შეიძლება, ეს ხელის შეშლა ვრცელდება, ვთქვათ, რაღაც ახალ ბაზრებზე გასვლის და ახლის, ესე ვთქვათ, ათვისების ნაწილში თუ ძველის შენარჩუნების ნაწილში? მე მგონი ყველაფერზე მოქმედებს ეს კრიზისი. აქ ხარ შეიძლება ვილაპარაკოთ რაღაც ვიწრო ჩვენი ექსპორტის პოლიტიკის ან სტრატეგიის განხორციელებაში, ზოგადად ეს მოქმედებს, ადამიანურად მოქმედებს, ქვეყანაზე მოქმედებს, თითოეულ მოქალაქეზე მოქმედებს და რა თქმა უნდა ეს შორს არის იმ ჰარმონიული და ჯანსაღ მდგომარეობისგან, რომელშიც უნდა იყოს ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ ორგანიზაციას, კიდე კერძოს, რა ვიცი, კიდე საჯაროს. სამხრეთ კორეას და ჩინეთს ამბაზრებს, რომ დროებით არ შევეხოთ დიდი ბრიტანეთი, გერმანია, ამერიკის შეერთებული შტატები. ეს არის ის ქვეყნები, რომლებიც ქართული ოცნების პოლიტიკურ რიტორიკაში არიან ქვეყნები, რომლებიც არიან სერიოზულად deep state-ის გავლენის ქვეშ. აი ამ ტიპის განცხადებები, ესე ვთქვათ, აი ეს უხერხულობები იქმნება ხოლმე აი ამ ქვეყნებში თქვენს პარტნიორებთან ურთიერთობების დროს. კითხვებს გისვამენ, რომ აი რა ხდება? მე მგონი ისინი არ უსმენენ ამ განცხადებებს. ხო, ალბათ ეს უხერხულობა უფრო რაღაც პოლიტიკურ წრეებში ჩდება, სიმართლე გითხრათ. მე არ ვიძახი, რომ ეს განცხადებები რაიმენაირად შეიძლება იყოს პოზიტიური, თუმცა ჩვენ კომერციულ საქმიანობაში ჯერჯერობით არ შეგვხედრია ჩვენი პარტნიორისგან, რომ ახსნა განმარტება მოითხოვოს, მე მგონი უბრალოდ არ მისვლიათ ეს. სამხრეთ კორეა
სამხრეთ კორეა და ჩინეთი. ხომ რატომ ეს ბაზრები? იმიტომ რომ შედის ტოპ 10 ბაზარში, იმიტომ რომ კორეას გეტყვით რატო? იმიტომ რომ ეს არის ძალიან მსოფლიოში თორსტები მერვე ეკონომიკაა და ღვინის იმპორტში შედის სხვილ ბაზართა შორის, არის საკმაოდ ახალგაზრდა ღვინის მოყავთა ბაზარი, იმიტომ რომ იქ შეიძლება ითქვას, რომ პირველი თაობა ვინც იწყებს ღვინის მას და გახსნილები არიან სიახლეებისთვის. ეს არის ბაზარი, სადაც ჯერ არ აქვს ძალიან მყარად დამკვიდრებული მომხმარებელს თავისი, ასე ვთქვათ, მომხმარების პრეფერენციები. კი, რა თქმა უნდა, საფრანგეთი, რა თქმა უნდა, პირველ ადგილზეა, მაგრამ მეღვინეობის რეგიონი, მაგრამ სრულად გახსნილები არიან სიახლეებისთვის. ძალიან მოწონთ ასევე ეს ქვევრის ღვინოები და ჩვენ ბოლო 3 წელიწადია ვცდილობთ ამ ბაზარზე შეღწევას, ვიღებთ მონაწილეობას იქ ერთ-ერთ საერთაშორისო გამოფენაზე, ჩვენ სხვა კოლეგებთან ერთად და შარშან მოახერხეთ და დავკონტრაქტით ერთ-ერთ მსხვილ მოთამაშესთან იმ ბაზარზე, ამიტომ გვაქვს ძალიან კარგი პერსპექტივები. ჩინეთი, იმიტომ რომ ჩინეთი ყველაფრისთვის ძალიან დიდი ბაზარია. უნდა ვთქვათ, რომ ღვინის ბაზარი ამ ბოლო წლების განმავლობაში კლებულობს ჩინეთში, ღვინის იმპორტის ბაზარი ზოგადად გლობალურად, მათ შორის ჩვენს ქართულმა ღვინომაც განიცადა ვარდნა. მაგრამ ეს იმით აიხსნება, რომ იქ თვითონ ბაზარზე ხდება რაღაც რეორგანიზაცია და განანაწილება და ჩნდებიან ჩინური კლასიკური გაგებით იმპორტიორი კომპანიები, რაც ადრე არ იყო ღვინის ძირითადად იმპორტით და დისტრიბუციით უფრო იყვნენ დასავლური ჩასული კომპანიები და ამერიკული და ავსტრალიური კომპანიები დაკავებული და ეხლა ხდება ამ ასე ვთქვათ ორგანიზება ამ ბაზრის და იქ ვთვლით რომ ძალიან კარგი შესაძლებლობები. ჩინეთი სხვათა შორის საინტერესო ბაზარია ღვინის სექტორისთვის, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ბაზარი, რომელიც საქართველოს აღმოაჩინა აი 2006 წლის ემბარგოს შემდეგ, ხო? ანუ, როდესაც ვთქვათ, ქვეყანას აქვს ასეთი ისტორია, როდესაც ვთქვათ, დაინახა, რომ რეალურად კი, ვთქვათ, ძალიან რთული იყო სავარაუდოდ ეს ემბარგო მაშინ ღვინის სექტორისთვის, მაგრამ ის მაინც გადარჩა, მისი ღვინის ხარისხი ცალსახად გაუმჯობესდა და ახალი ბაზრების ათვისებაც შეძლო. აი, რატომ არ ვიყენებთ ამ გამოცდილებას? ანუ, რატომ გვეშინია თუ რატომ ფრთხილობს მაინც სექტორი, ხო? მეტიც ფრთხილობს კი არა, ამ მიმდინარე მოვლენების ფონზე ბიზნესის ნაწილი ქმნის ასეთ ბიზნეს ასოციაციას, რომელსაც ქართულ-რუსული ერქმევა და 60-მდე, ესე ვთქვათ, ღვინის ექსპორტიორი არის შიგნით გაერთიანებული, ხო? არ არის რაღაც ისეთი მოვლენა, რომლის მიმართაც მოლოდინი შეიძლება კონდეს არსებულ ვითარებაში. ხო, არა მაქვს მაგაზე პასუხი მართლა. ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ რაც სურათიც არის ახლა ქართული ღვინის ექსპორტის გეოგრაფიის ბალანსში, რაც ვთქვით, რომ აი 66%-ზე მეტი მიდის რუსეთში. ამას ჭირდება დაფიქრება თუ როგორ შევცვალოთ ეს წონასწორობა იქითკენ რომ ის კი არა რომ აბსოლუტურ ციფრებში რაოდენობრივად ჩვენ შევამციროთ არამედ სხვა ბაზრების წილი გაიზარდოს ამიტომ ამ ასოციაცია თუ იმიზნით შეიქმნა რომ კიდევ უფრო გაიზარდოს წილი არ მგონია რომ ეს გონივრული იყოს იმ ასოციაციის შემქმნელებს ალბათ თავისი იდეები აქვთ და იმათ უნდა ვკითხოთ, ჩემთვის სიმართლე გითხრათ, სურპრიზი იყო მაგ ასოციაციის შექმნაც და კარგად არ მოსმის რა არის მათი მიზნები. ანუ მორალური დამოკიდებულება იყო წამყვანი, როცა გადაწყვეტილება მიიღეთ, რომ რუსეთის ბაზარი არ გინდათ, თუ პრაგმატულიც? ალბათ ორივე ჩვენ გამოცადეთ ჩვენი თავი, ჯერ ეს გადაწყვეტილება ძირითადად ჩვენი ღირებულებებზე დაყრდნობით მივიღეთ, ჩვენ საოჯახო ბიზნესი და 30 წელიწადია ჩვენ ამ საქმეს ვემსახურებით, მე ჩემი ძმა, ჩვენი
ოჯახით. არსებობს ღირებულებები, რომელიც გარშემოაც ჩვენ ვართ გაერთიანებული ჩვენ გუნდთან ერთად და მაშინ ამ ღირებულებების დაყრდნობით იქნა ეს გადაწყვეტილებაც მიღებული და ერთგვარი ტესტიც იყო გაუძლებდით თუ არა ამას ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით 20% შეადგენდა არ ვიყავით ისე ჭარბად დამოკიდებული როგორც კარგი თუმცა მნიშვნელოვანი პროცენტი შეადგენდა 20%-იც პატარა პროცენტი არა ნუ კი თუმცა რა ვიცი რომ დღეს მოკლედ თუ არა ეგ გადაწყვეტილება შეიძლება ბევრი ის პროგრესული ნაბიჯი დამდე ვერ მისულიყავით. მადლობას გიხდით ამ დამოკიდებულებისთვის, იმიტომ რომ მე რასაც ვაკვირდები, აი ეს მორალური დამოკიდებულება შემოტანილი ბიზნესში ძირითადად ახასიათებთ აი უფრო თანამედროვე რაღაც ახალგაზრდა ბიზნესებს და უფრო მეტად თითქოს ხელმისაწვდომი არის მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, ვიდრე ვთქვათ მსხვილი ბიზნესისთვის, როგორც თქვენ ხართ. არათა შემთხვევაში არ გვიფიქრია, რომ ეგრე უნდა იფიქროს ყველა. კი, ჩვენთვისაც ეგ გადაწყვეტილება იყო დროებითი და ჩვენ არ ვძახით რომ არასდროს არ დავბრუნდებით და არ დავბრუნდებით, უბრალოდ ყველაფერს აქვს თავისი დრო გამოსვლას და დავბრუნდებით. გრანტებზე დახმარებებზე, ექსპერტიზით დახმარებებზე მინდა რომ გკითხოთ. თუ ვთქვათ ისე მოხდა რომ ჩაიკეტა ეს შესაძლებლობა ბიზნესისთვის და მათ შორის ღვინის სექტორისთვის. ისევ აი ამ ახალგაზრდა ბიზნესებს, მცირე და საშუალო ბიზნეს სექტორს რომ მიუბრუნდეთ, რა ტიპის გავლენა იქნება ეს სექტორისთვის? მე მახსოვს, რა ვიცი, ჩვენი პროფესიული საქმიანობის ისტორიაში, რომ ჩვენ გქონია შეხება რაღაც საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რაღაც დახმარებებთან და გვისარგებლია. კი, ახლა რაღაც ის უცნაური სტატისტიკები ვრცელდება თუ რას ხმარდებოდა. თუმცა მაგ გრანტებს და დახმარებებს აქვთ საკმაოდ კარგი მიზნობრიობებიც, რომელიც ეხმარება ქვეყანას და კონკრეტულად დარგს და ბევრი მაგალითი მახსოვს მეღვინეობაშიც მაგის. იმის გათვალისწინებით თუ როგორი არის თქვენი სწორება აი ამ ბაზრებზე და ვთქვათ იმ ათეულშიც ჩამონათვალშიც ვთქვათ ამერიკა და შემდგომ ევროპის ბაზრებია ხო უფრო მეტად წარმოჩენილი. აი რა მოხდება თუ ქვეყანამ კურსი მართლა შეიცვალა, გიფიქრიათ ამაზე? თუ არ გინდათ რომ მიფიქროთ. არა, როგორ არ მიფიქრე, უბრალოდ ისევ გრანტების იმასთან დავბრუნდები, რომ მე მახსოვს, რომ სულ არ იყო სწორება და დასავლეთ ევროპის ბაზრებზე, აი სულ პირველად ჯერ კიდე 2000 წლების დასაწყისი იყო პირველ საერთაშორისო გამოფენებზე ჩვენ ევროპული გერმანული ორგანიზაციების მეშვეობით ვიხებდით ხოლმე. ეხლა კი ამ გამოფენებზე თანადაფინანსება ხდება სახელმწიფოს მიერ და ღვინის ეროვნული სააგენტო და დარგი ერთობლივად, მაგრამ მაშინ კომპონენტი საერთოდ არ არსებობდა სახელმწიფო ქართულ ღვინის სექტორს დახმარებას დაუწყო რუსეთის პირველი ემბარგოს მერე, თორემ მანამდე 2007-8 წლამდე სულ საერთაშორისო ორგანიზაციები ეხმარებოდნენ მიუხედავად იმისა, რომ ქართული ღვინო ძირითადად მაშინაც პოსტავტოთა სივრცეში და პირველ საერთაშორისო გამოფენებზე ჩვენ დუსელდორფშიც, ლონდონშიც და რა ვიცი, პარიზშიც და ბორდოშიც მოხდით საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარება. რაც შეეხება კურსს, იცით ჩვენი პოზიცია, ჩვენ შევუერთდით იმ განცხადებას, რომელიც ეხმიანება იმას, რომ ჩვენ თვლით, რომ ქვეყანა აუცილებლად უნდა დაუბრუნდეს ევროინტეგრაციის გზას, საშველი არის ამაში. ჩვენი ამ გზაზე სulis შენელება უბრალოდ არა ორგანული მდგომარეობაა. ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ აქ რო ვართ, უკვე ევროპაში ვართ და აქ არის ევროპა და აქ არის ევროპული ცივილიზაცია. ყოველწლიურ კონფერენციას მართავთ ხოლმე და ჩამოყავთ თქვენი პარტნიორები. მე მგონი იმ ხაზის წარდგენაც 2025 წელს მოხდა სწორედ ამ ყოველწლიურ კონფერენციაზე. ჩვენ დავიწყეთ ჩარშან, ჩავუყარეთ ტრადიცია და წელს გავიმეორეთ. სამწუხაროდ ბევრი ვერ ჩამოვიდა ამ არსებული ვითარების გამო თავი შეიკავეს.
თუმცა ბევრი ჩვენი პარტნიორი ჩამოვიდა. ძირითადი როგორ ვთქვათ, მიზანი არის ის, რომ ჩვენ კიდე ერთხელ კარგად გავათვიცნობიეროთ, რომ როგორ გაგვიმართლა ცხოვრებაში, რომ ჩვენი ცხოვრება დაუკავშირდეთ ღვინოს. ეს ემოციური ნაწილი და მე როგორ გაგვიმართლა ჩვენ როგორც ჩვენ ოჯახს და თბილ ღვინოს, რომ დაუკავშირეთ ქართულ ღვინოს და იმათ დამაჯერებლობაც გვინდა გავზარდოთ, რომ იმათ როგორ გავუმართლათ, რომ აი მუშაობენ ქართულ ღვინოსთან და მუშაობენ კონკრეტულად ჩვენთან. ღვინოსთან, რომ ჩვენ ვართ ერთმანეთისთვის საუკეთესო პარტნიორები. და მე ხდება გაზიარება ერთმანეთისთვის რა მოხდა გასულ წელს. რა მიღწევები ქონდა, რა რთული პერიოდები ქონდა, რა შესაძლებლობებზე უნდა ვისწავლოთ და რა უნდა გავაკეთოთ მომავალ წელს. ხო, ანუ საკმარისი არ არის მხოლოდ ეს არხი გაჭრა, მე უნდა შეინარჩუნო და იშრომო ამისთვის, რომ შეინარჩუნო ეს. მე გონია არის ალბათ ერთ-ერთი ის სფერო, სადაც ადამიანური ურთიერთობები წარმატების მისაღწევად ყველაზე მეტად ფასობს. მნიშვნელოვანია კი რა ქვეყანას წარმოადგენ, რა ხარისხის ღვინოს აწარმოებ, რა ფასად აწარმოებ, რა კომერციულ პირობებით აძლევ, მაგრამ წარმატების 50% ალბათ არის ადამიანური ურთიერთობები, ვინც აწარმოებს და მერე ვინც ყიდულობს. 2025 წლის გეგმებზე თუ მეტყვით მოკლედ, თუ არის რაიმე კაფიო ნიშნულები, ესე ვთქვათ, მიმართულებები გამოკვეთი? მთავარი მიზანი არის ეს ჩვენი ახლად შექმნილი პრემიალური კოლექციის წარდგენა. ჩვენ შარშან წარვადგინეთ ის პირველად ლონდონში, მე ამ წარდგენას მოხდა თბილისში წარვადგინეთ 3 ოქტომბერს და გვინდა ეს მასშტაბი წარდგენების გავზარდოთ. მისია იყო ის, რომ ჩვენ შეგვიქმნა ქართული ღვინო, რომელიც განეკუთვნება ეგრეთ წოდებულ fine wine-ების კატეგორიას. ეს fine wine-ები ამ ღვინობაში არის ტერმინი და იქ შედის ყველა ის ღვინო, რომელსაც აქვს გარკვეული დანიშნულება, რომელსაც აქვს აღიარება და ჩვენ ვცდილობთ რომ ღვინოებმა მოიპოვონ აღიარება, რომლებიც არიან რომელსაც აქვს განვითარების დიდი პოტენციალი, ანუ ეს არ არის ღვინო, რომელიც უნდა ერთ წელიწადში დაილიოს, მას უნდა ქონდეს რამდენიმე წლიანი თუ არა 10 წლიანი განვითარების პოტენციალი, არა მარტო ბუდში, ასევე ჭიქაშიც რო დაასხავ, ის ღვინო უნდა იშლებოდეს, ვითარდებოდეს და ყოველი ყლუპი ადამიანი უნდა იღებდეს სიამოვნებას. ეს იქნება ერთ-ერთი პირველი მასშტაბური ნაბიჯები. კი ჩვენ საქართველოში გვყავს ძალიან კარგი მცირე და საშუალო მარნები, რომლებიც ამ კატეგორიის ღვინოებს აწარმოებენ და აღწევენ გარკვეულ წარმატებას. ჩვენ იქიდან გამომდინარე, ჩვენ მასშტაბები ხელს გვიწყობს, გვაქვს საკმაოდ დიდი სავინახე მასივები, თუმცა ამ ღვინოებს თავის კონკრეტული ვენახის ნაკვეთები გვაქვს, ჩვენ შეგვიძლია ეს ამ ღვინოებით დავაკმაყოფილოთ ის დიდი მსხვილი ბაზრები და აი ხა პარიზში მიგვაქვს შემდეგ კვირას გამოფენაზე ეს ღვინოები წასადგენთ. თვის ბოლოს გვექნება ლონდონში და მანჩესტერში წარდგენა ამ ღვინოების. მე დუსელდორფში წავალთ, ისევ ყველა ჩვენ პარტნიორს ვაჩვენებთ დუსელდორფში დიდ გამოფენაზე და ასე შემდეგ. იცით რა არის, ახლა რომ ქვეყნები რომ ჩამოთვალეთ, მივხვდი რომ თან ვფიქრობ, რომ რა მოხდება, უცებ რომ მართლაც ვიზა ლიბერალიზაცია გაჩერდეს ამ ქვეყნისთვის. თქვენც დაგარტყამთ ეს როგორც ბიზნესი? კი, როგორ არა. როგორც ბიზნესი, როგორც პიროვნულადაც ეს გაზდის დისკომფორტს, მაგრამ ასე უნდა ვთქვათ იმ ადამიანებზე, რომლებისთვისაც ეს ასე ვთქვათ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ბევრისთვის, ხო, საქართველოს მოსახლეობისთვის, რომელიც ამით სარგებლობს და მოგზაურობს და რაღაც სარგებელს ნახულობს და ჩამოაქვს და ეხმარება თავის ოჯახს ახლობლებს, ასე რომ ეს კი სერიოზული დისკომფორტი იქნება საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის.
ნამდვილად ბიზნესჯიზე დაგისვამ თითქოს და ამით დავასრულოთ. ემხრობით თუ არა ამ პლატფორმის ხელახლა გახსნას იმისთვის, რომ სხვა ბიზნესებმა კიდევ შეძლონ ამ ასე ვთქვათ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებთან მიერთება და კიდევ ერთხელ თქვან, რომ ასე ვთქვათ არსებობს გამოსავალი, თუნდაც რომ აი ვიზა ლიბერალიზაცია არ შეჩერდეს აქედან. ფიქრობ, რომ რაც მოხდა ბიზნეს მეშვეობით მოხდა ძალიან მაგარი რამ, როცა ერთბაშად დროის მცირე უპრეცედენტოდ მოკლე ვადებში საქართველოს ბიზნესების დიდი რაოდენობა 2400-ზე მეტი პროექტები, რომელთაც ბრუნვა აღწევს 10 მილიარდ ლარს ერთბაშად შეიკრიბენ. გაერთიანდნენ ერთი იდეის გამო, გამოხატეს ერთიანი ხმა, ამას ისტორიაში არ ქონია თანამედროვე ისტორიაში საქართველოს პრეცედენტი. მე მგონი ეს მეტყველებს იმაზე, რომ დღეს ბიზნესის უნდა რომ იყოს თავისუფალი, უნდა რომ ხელისუფლებასთან ქონდეს ღია დიალოგი, უნდა რომ ისგვარი ანგარიშვალდებულებაც არსებობდეს და უნდა რომ ისი ხმა ისმოდეს სამანისი სამართლიანი ხმა ისმოდეს. რა თქმა უნდა, კვლავ აქტუალური რჩება იმ დაკავებულების განთავისუფლება. თუმცა ამ ერთობას შეუძლია რაღაც ახალი ინიციატივების, რაღაც ახალი მოთხოვნების, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება, გამოწვევები კვლავ არის, სირთულეები კვლავ არის და ამ ერთობამ ალბათ უნდა გამოხატოს ერთიანი ძლიერი ხმა.